Uari პირველ სვერში დაგეგმილი ცემენტის საწარმოს მშენებლობას, საზოგადოების ერთმნიშვნელოვანი და მყარი პროტესტი პროექტს, რომელიც ეკოლოგიურად ისედაც მძიმე მდგომარეობის მქონე ქალაქში ბოლო რამდენიმე დღეა აქტიური განხილვის საგანი ხდება. ჯერჯერობით უნებართო მშენებლობის ობიექტის შესახებ არსებული მწირი ინფორმაციის მიუხედავად, დაგეგმილის საქმიანობა ჰაერის კიდევ უფრო დაბინძურების ფაქტორად მოიაზრება. ზესტაფონის რაიონი და ქალაქი ზესტაფონი აღიარებული არის და დამტკიცებულია ეკოლოგიურად ყველაზე დაბინძურებულ ქალაქად და რაიონად. მე მახელთ მონაცემები, ოფიციალური მონაცემები, რომელსაც წერს გარემოს ეროვნული სააგენტო, სადაც ნათლად არის მინიშნებული და მითითებული თუ როგორ არის ზესტაფონის ატმოსფერო დაბინძურებული. თითქმის 4-ჯელ, 5-ჯელ არის გაზდილი ის საშიში მავნე ნივთიერებები, რომელიც ატმოსფეროში არის და ჩვენს სუნთქავთ. ამას ემატება ისიც, რომ თვითონ ყვირილაც დაბინძურებულია. დაბინძურების 4 წყაროა ძირითადად ზესტაფონში. ერთი არის ყველასათვის ორდინოვილი ჯორჯიან მანგანეზი, მეორე არის ტრასა საერთაშორისო მაგისტრალი გამავალი, რომელიც ტყვის ოქსიდს გამოყოფს ძალიან ბევრს, არის რკინიგზის სადგური, რომელიც გადააქციეს სატვირთო სადგურად და უამრავი გამონაბოლქვი ქვია აქედანაც და არის მეოთხე სილიკომანგანუმის ღია წესით მოპოვება და გადამუშავება. აი ეს 4 ფაქტორი მოქმედებს ზესტაფონის ატმოსფეროზე. ახლა მეხუთე ფაქტორი, რომელიც უნდა დაემატოს, სავარაუდოდ დაემატება ეს ცემენტის ხარხის წარმოება, ეს თვითონ წარმოება არის ტექნოლოგიურად, ეკოლოგიურად დაბინძურებული. ეს მეხუთე კომპონენტი იქნება, რომელიც ჩვენ ქალაქის ატმოსფეროს უფრო დააბინძურებს. მე არ მითხვია მთავარი, აი ამ ატმოსფერული დაბინძურებას მოყვა და ყველასათვის ცნობილია თუ როგორ არის გაზდილი ზესტაფონში ეს ავადმყოფობის მხარე, რა ცუდად ვამბობ. პირველ რიგში მოგახსენებთ ონკოლოგიურ დაავადებათა მონაცემებს. კატასტროფულად გაზდილია და იზრდება ყოველ წელიწადს. 100,000 მოსახლეზე 1200 ადამიანია უკვე ეს ოფიციალურად რაც არის დარეგისტრირებული ონკოლოგიური ავადმყოფი. ასეთი მაჩვენებელი რაიონში არ არის. პლუს ამას ემატება თვითონ რეგისტრირებული ავადმყოფების რაოდენობა, რომელიც ყოველწლიურად 2 ჯილდება და შაშანდილთან შედარებით 20,000-ით არის გაზრდილი უკვე ავადმყოფების რაოდენობა. ŠPS ავანტის დაგეგმილ საქმიანობას აპროტესტებენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. ძლიერი და ჯანსაღი ზესტაფონი გარემოს დაცვის სამინისტროს კომპეტენტური პირების ჩამოსვლასა და ადგილზე სიტუაციის გაცნობას ითხოვენ. ჯერ პირველ რიგში მე ძალიან დიდ მადლობას ერთით, რომ ასე აქტიურად აშუქებთ ასეთ თემებს. ზესტაფონის მოსახლეობამ ისიც, რომ ძალიან რთული სიტუაცია ეკოლოგიის მხრივ ზესტაფონის რაიონში, ჩვენ პარლამენტის კომიტეტსაც მიმართეთ ამ თემასთან დაკავშირებით და გაინახლა შეხვედრები და იყო მსჯელობა ამ თემებზე დაკავშირებით, მაგრამ გარემოს დაცვის სამინისტროს მიმართავთ კატეგორიულად, რომ ჩამობრძანდნენ კომპეტენტური პირები, ვისაც ეს თემები ეხება და დეტალებში ნახოს თუ რა სიტუაცია არის ზესტაფონის რაიონში. აქ ისედაც მოწამლულია გარემო, არის უამრავი დაავადებული ადამიანი, ეს არის ოფიციალური სტატისტიკა. ამის გამოებით ვფიქრობ, რომ უნდა დაინტერესდეს სახელმწიფო ბლოკი და კაც კონტროლზე აიყვანოს ესეთი თემები. ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ მსგავსი საწარმოების გახსნა არის დანაშაული. არ არის ეს манипуლირება, რომ თითქოს და ხალხის დასაქმებაზეა საუბარი. როდესაც ასეთი ეკოლოგიური დაბინძურების ფონი არსებობს რაიონში, როდესაც ასეთი სხვერპლი იღება რაიონიდან, 1500 ადამიანი ყოველწლიურად ახალი ონკოლოგიური ავადმყოფი ცდება ჩვენ რაიონში. ახალი მსგავსი საწარმოების შექმნა მიზანშეუწონალია ჩვენის შეხედულებით. საზოგადოებისა და NGO-ების პოზიციას ეთანხმებიან ორიონშიც. შანაფერაძე ამბობს, რომ დაავადებათა ნაირსახეობა, რომელიც მისადმი დაქვემდებარებულ სარეაბილიტაციო ცენტრში ბენეფიციარების რაოდენობას დღითიდღე ზრდის, სწორედ მომრავლებული საწარმოების გამონაბოლქვის შედეგად შექმნილ არაჯანსაღი კლიმატით არის განპირობებული. პირველ რიგში დაგითხრათ, რომ ჩვენ იქედან გამომდინარე, რომ მოგეხსენებათ, მე ვარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ცენტრის ხელმძღვანელი და მე ძალიან კარგად ვიცი, რა მდგომარეობა არის ზესტაფონში. მინდა გითხრათ, სამწუხარო ფაქტი არის, რომ ზესტაფონში ავადობის რიცხვი არის ძალიან მაღალი და ჩვენთან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების რაოდენობა არის საგანგაშო და კატასტროფული. რა თქმა უნდა, ამ ფონზე ეკოლოგიური მდგომარეობა ზესტაფონში რომ ძიმია, მის ფონზე ვითარდება ავადობის ესეთი დიდი რაოდენობა. ჩვენ მე წლებია, ვიდრე ორიონს ჩაუდგებოდი სათავეში, ვიყავ მწვანეთა პარტიის ხელმძღვანელი და მე ძალიან კარგად ვიცი, თუ რა მდგომარეობა ეკოლოგიური მხრივ, ეკოლოგიის მხრივ ზესტაფონის რაიონში.
ჩვენი დამოკიდებულება, დამოკიდებულება არის ცალსახა. არავითარ შემთხვევაში ეს ქარხანა არ უნდა აშენდეს. Და მე ვთხოვ საზოგადოებას, ჩვენ აი ამ საკითხის გარშემო უნდა გავერთიანდეთ. გავერთიანდეთ, იმიტომ რომ აქ დგას ჩვენი მომავლის ბედი. მინდა გითხრათ ბატონებო და ქალბატონებო, რომ ეს ქარხანა არის კიდევ იქნება კიდევ ერთი დიდი დამაბინძურებელი კერა და ერთია კიდევ რომ ყველა ქარხანას აქვს თავისი სანიტარული ნორმა. ქალაქის ცენტრში ან მჭიდრო დასახლებულ ადგილზე, სადაც არის სავარგულები, სადაც არის წყალსადენი, იქ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აი ესეთი ცემენტის გადამამუშავებელი ქარხანა. მე ჩვენი დამოკიდებულება არის უარყოფითი, რა თქმა უნდა. და ჩემი მხრიდან მე ყველაფერს გავაკეთებ და ჩემი ორგანიზაცია, რომ ეს ქარხანა კიდევ ერთი დამაბინძურებელი კერა არ მიემატოს ზესტაფონს. მშენებლობასთან დაკავშირებული ინფორმაციების მოძიებას შეუდგა წყალმომარაგების კომპანიის რეგიონალური სამსახურიც. ვინაიდან და რადგანაც პირველ სვირში ახლომდებარეთ, იქ სადაც სავარაუდოდ ცემენტის საწარმო უნდა აშენდეს, წყალსადენის დაცული ტერიტორიაა განთავსებული. უპირველეს ყოვლისა უკვე აღმოაჩენს შენაგანობის ისარი, ანუ ჩვენი და გამომდინარე თუ რამე არის, ანუ ახლი ტერიტორია და ის არ არის დასული სტანდარტი, ეს ჩაილობის შეტყობინებას გამოუძავნა თვითონ მუნიციპალიტეტს, რომ არ გაცეს ხარხობა, ვინცერს ინარსა და მიმოძევი სწორე. ისე ახალ ზედირად რაის ვერ გაუშვებს ამბენ ამ რამე დირექტივას არამედ წევს. როგორც ის ჩვენთან მომართული არავის არ აქვს, ჩვენთვის მე მარტო და რამდენმარეობა ეკითხა შეიძლება შეიძლება ასე აღვფრთი. ჩვენ რამე გაშლის უფლება მივიდა იქ წავარტო სამშენებლო მასალა რამე გამოვარტო ამის არ აქვს. უბრალოდ იმ ხენს ამ ნებართეს. მე ასე ფიქრობ რომ არ უნდა ის თქვა პასუხი, რომ უნდა გავაკეთო მიწერილება, თუ დავინახო რომ ჩვენ ტერიტორიას ამ საფრთხე იქნებოდა. აი ზუსტად მაგას ვიკლებ ახლა რამდენად ახლოა და რამდენად შეიძლება თუ არა ინსტალაციაში რაც არის თქვა წარმოადგენები და გავაკეთო იმ საკავერაგების ისტარშია დასული და თუ არა და მე უნდა მიწეროს ელიდა ახლა მაგას საკავოსის მოგავი რომ შევთანხო ჩვენ ტექნიკურებს. აი საგი გამოშევენ გაივლიან და ალბათ დაგურულია ფუნქცია. თავისი პოზიციის დაფიქსირებას და შესაბამის ინსტანციებამდე ხმის მიწოდენას ამ საქმით დაინტერესებული პირები და ორგანიზაციები ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად საკითხის საჯარო განხილვამდე გეგმავენ, რომელიც ჩეპესი ავანტმას სვირში საწარმოს ტერიტორიაზე 7 აგვისტოს უნდა მოაწყოს. როგორც ჩეპესი ავანტის ინფორმაციაშია, ნათქვამი საზოგადოებას თავისი მოსაზრებების წარდგენის ვადა 2 აგვისტომდე აქვს.